მარიამიძის მაგივრად არავინ არ იჩნება. მე ამას გეტყვით სრულიად გულწრფელად. არავინ არ ინიშნება, ჩემთან მოდის ძალიან ბევრი კითხვები, რომ სხვადასხვა პიროვნებების მიმართ, მაგრამ არავინ არ დაინიშნება, მე ამ თანამდებობას ვაუქმებ. მესამე მოადგილე მე აღარ მეყოლება. თუ თავიდანვე არ იყო საჭირო მესამე მოადგილე, მაშინ რატომ დაუშვა ბატონმა კოტემ, რომ დანიშნულიყო ეს ადამიანი და მეტიც უნდა გითხრათ, სამი თვე ეს ადამიანი ხელფას იღებდა, ასევე აიღო პრემია და ჯამში ამ ადამიანის ხელფაში დაიხარჯა გორის მოსახლეობიდან და გორის ბიუჯეტიდან 10000 ლარი. ამგვარი განცხადებები გააკეთეს დეპუტატებმა საკრებულოს იმ სხდომის შემდეგ, სადაც გორის მერის მესამე მოადგილე შტატის გაუქმებაზე მერს თანხმობა მისცეს. ოპოზიციის თქმით, მერმა მუნიციპალიტეტში არათუ თანხების დაზოგვაზე იზრუნა, არამედ მოადგილის დანიშნვაც და მისი სამსახურიდან წასვლა კონკრეტული ადამიანების ინტერესსა და შიდა დაპირისპირებას მოჰყვა. მე დიდი იმედი არ მაქვს, რომ თანხები დაიზოგება, იქიდან გამომდინარე, რომ მე ისევ ველოდები, რომ ბატონი კოტე მოიფიქრებს რაღაცას და აუცილებლად სხვა შტატის ჩაანაცვლებს ამას. ადგილის შტატის გაუქმება მაშინ დადგა დღის წესრიგში, როდესაც მარიამიძემ განაცხადა, რომ სტოვებდა სამსახურთან აღარ იმუშავებდა აღნიშნულ თანამდებობაზე, არ გამოურიცხა, რომ შიდა დაპირისპირებაა და სხვა ინტერესები არსებობს, როგორც ბატონი კოტესი, ისევე ოცნების სხვა წარმომადგენლების და ამხოლოდ ამიტომ ამ გადადგომას მოყვა ეს განვითარება, რაც დღეს ჩვენ ნახეთ. მერის მესამე მოადგილე შტატის გაუქმებით მუნიციპალიტეტში 28000 ლარი დაიზოგება. თუსად მიიმართება ეს თანხა და რატომ იყო მესამე მოადგილე საჭირო მერიაში, ამაზე კონკრეტული პასუხი არავის არ აქვს. თუ აუცილებელი იყო მესამე მოადგილე, რატომ გაუქმდა შტატი თავის დროზე, როცა დაიშა? არა, აუცილებელი როგორ? ეს სტრუქტურა ჩვეულებრივად ავტომატურად გადაეცა. სტრუქტურა მოდიოდა საერთოდ ორივე მუნიციპალიტეტი და იღებდნენ ერთ სტრუქტურას, აი ეს სარგოებიც, ყმადაღებული სარგოებიც, ეს არის წამოსული პირდაპირ კანონში, დევს რომ უნდა ავიღოთ ერთ-ერთი სტრუქტური და სადაც მაღალი სარგოები არის, იმის მიხედვით მოხდა ეს ამ სარგოების განსაზღვრა. ასევე იყო ის სტრუქტურაც, რომ სამი მოადგილე იყო მერისა იმ სტრუქტურაში და ამ შემთხვევაში, ნუ ეს უკვე პირადად აქვს მაგის უფლება ბატონ მერს, მიიღო გადაწყვეტილება, რომ თანხების ოპტიმიზაციის მიზნით ერთ-ერთი მოადგილე შტატი გაეუქმები. შეგახსენებთ, რომ გორის მერის მესამე მოადგილემ ალექსანდრე მარიამიძემ სამსახურიდან წასვლაზე განცხადება რამდენიმე დღის წინ დაწერა. დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე კი მერს მესამე მოადგილე შტატის გაუქმებაზე დეპუტატებმა თანხმობა მისცეს.